სახელით ამ ამისა და დადისა და დასულისა. აი დავით წინასწარმეტყველი ბრძანებს გიცხარ შენ უფალო და საგოლარიან საქმე შენ. აი უბრალოდ გავიაზროთ სულიერად დღეს რა სიტუა რა მეფობს აქ მეფობს ის რომ დღეს არის უფლის მეფობა ჩვენ მერტი მორწმუნე ადამიანს ეს საერთოდ სასულიეროა ყველას თვითონ უცხადებს ყველა საიდუმლო მინდა დაულოცო კონსტანტინე ის ღვთაებრივი აზრი დაულოცო ეს მანდის მოდედის მანდილის ღირსების მანდილი დაბრუნდა დღეს საქართველოში სოფელ ფარცხანაყანებში დღეს წმინდა მატრონას სახელზე მცირე ზომის ეკლესია გაიხსნა. ეს ტაძარი პირველია საქართველოში, რომელიც წმინდა მატრონას სახელს ატარებს. კურთხევა ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა მეუფე კალისტრატემ აღასრულა. დღესვე ტაძრის წინამძღვრად მამა გიორგი ფხაკაძე დადგინდა. სოფლისთვის ისტორიულ დღეს ფარცხანაყანების მკვიდრნი საზეიმო განწყობით შეხვდნენ. შვენიერი დღე არის რა დიდება უფალს რა ნახდათ ეს გასაოცარი დღე არის და რა არის ახლა ის რაც მეუფე მიქადაგა აი ამ დიდება უფალს ამ ყველაფრის შესახებ რომ დედა მატრონა შემობძანდა ჩვენთან და ჩვენ დიდი სიხარული შემოგვიტანა ჩვენ მართლმადიდებმა პირადად აი გულში მქონდა სულ რომ აი ჩვენ რუსი და ქართველი ხალხი როგორც რაღაცა ეს ყველაფერი ეშმაკის საცთურიდან გამომდინარე რომ არეულობა შემოიტანა ჩვენში მართლმადიდებლობაში რომ ეს ყველაფერი საწინდარი იყოს ამისი რომ დაწნარებული იყოს დამშვიდებული ხალხთა შორის ურთიერთობა აღდგენილი იყოს სიყვარული ყოფილიყოს რაც აუცილებელი არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს რადგან გაიხსნა წმინდა მატრონას პირველი ტაძარი ამ სოფელში და ძალიან გახარებული ვარ ამბისგან ძალიან ახლოს ცხოვრობ ამ ტაძართან და ყოველთვის როდესაც წირველოცვა იქნება შემოვა ტაძარში დავანთებს სანთეს დავილოცოთ პირჯვარს გადავიწერ ძალიან მიხარია რადგან ეს დიდი პატივცემაა ჩემთვისა და ჩემი სოფლისათვის ახლად გახსნილ ტაძარში წმინდა მატრონას ცხოვრების ამსახველი კადრებით არაერთი ხატია განლაგებული. შუა ხატად წმინდანის მირონ მდინარე ხატია დაბრძანებული. სწორედ ეს მირონ მდინარე ხატი გახდა ტაძრის მშენებლობის საწინდარი. ამ ხატის სასწაულებრივი ძალა თავის თავზე გამოსცა და სოფელ ფარცხანაყანების მკვიდრმა ემიგრანტმა კოტე ნიქაბაძემ, რის შემდეგაც საკუთარი ხარჯებით სოფელს წმინდა მატრონას სახელობის ტაძარი აჩუქა. ეს ხატი, რომელიც მე ჩამოვაბრძანე 3 წლის უკან მაჩუქა ჩემმა ნათლულმა. და ვიყავი ძალიან ავამყოფობდი ის პერიოდი და როდესაც ავად ვიყავი დედა მატრონა ტიროდა, აი მირონი მოსდიოდა. და იმ პერიოდში გადავწყვიტე რომ ამეშენებინა ეს პატარა ლამაზი სალოცავი. ყველაფერი გაკეთა უწმინდესი სიყვარულით დედა მატრონას სიყვარულით მეუფე კალისტრატეს ქუთათელ გაენათელი მეუფე კალისტრატეს კურთხევით მამა გიორგის ჩვენი მღვდლის დახმარებით გავაკეთეთ ასეთი ლამაზი პატარა ტაძარი დედა მატრონა დაბადებიდან უსინათლო იყო. იგი წინასწარმეტყველური ხილვებით გამოირჩეოდა. უფალმა წმინდა მატრონას კურნების ძალაც მიმადლა. მასთან ცნობილი პოლიტიკოსები, მათ შორის სტალინიც რჩევისთვის დადიოდა. მეორე მსოფლიო ომის დროს დედა მატრონას ხილვით რუსეთიდან ჯარის განდევნა მოხერხდა. წმინდა მატრონას სახელობის ტაძრის კურთხევას კონსტანტინე ნიქაბაძის მეგობრებიც დაესწრნენ. სოფლის მკვიდრთ დედა მატრონას ცხოვრების ამსახველი წიგნები დაურიგდათ. კოტი არის ჩემი ძალიან დიდი მეგობარი და აი შარშან მე შევიტყვე მოსკოვში აი ამ ხატის შესახებ დედა მატრონას შესახებ სადაც ჩვენ მას პატივს მივაგებთ ძალიან გამიხარდა როცა მან მოსკოვიდან შემატყობინა რომ დღეს იყო საზეიმო წირვა გახსნა დედა მატრონას მადლი მე ვიცი და ძალიან ხშირად ჩვენ ქართველები ემიგრანტები მივდივართ მასთან სათხოვნელად და ის აუცილებლად როცა გულით რამე შესწროს აუცილებლად აგიხდენთ იმ ყველაფერს და მე მჯერა დედა მატრონას მადლით და უფლის წყალობით საქართველო გამთლიანდება მე ამას უსურვებ და ყველა იმიგრანტი
თავის სამშობლოში დაბრუნებული იყოს. მოწვეული ვარ დღეს ამ რამაზე დალოცვილი ტაძრის კურთხევის დღესასწაულზე და კოტე ღვთისმიერი კაცია დალოცავს მართლა რომ ასეთი ლამაზი საქმე და ასეთი ლამაზი სალოცავი გახსნა თავის სოფელში და თავის კუთხეისთვის, საქართველოსთვის და მრევლისთვის და დალოცავს მართლა და გაამრავლოს და გააძლიეროს. ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე წასულია საქართველოდან, წლები არ იმყოფებიან სამშობლოში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ და აი დღესაც კოტე ნიქაბაძე ჩვენი თანამემამულე, რომელიც რუსეთში მოღვაწეობს, აი საოცარი საქმე გააკეთა, ის რომ ადამიანი ცხოვრობს უცხო ქვეყანაში და ზრუნავს თავის სამშობლოზე, არ ივიწყებს კუთხეს და თავის სოფელს ასეთ ლამაზ ტაძარს ჩუქნის ეს ერთი ბედნიერება, მეორე ის არის რომ პირველად გაიხსნა საქართველოში დედამატრონას ტაძარი. ქართველი ემიგრანტები დედამატრონას საფლავზე ხშირად დადიან და ლოცულობენ. წმინდანს დღეს უკვე საქართველოში შეავედრებს ქართველი სათქმელს. დედამატრონა 22 ნოემბერს 131 წლის გახდებოდა.